חלקית, זה אצבע שאת גדה אנביס. ואחרי סיסום אוכלת וכלבה מבירציצה לארציצה דפרו המוינדון, מול. כאן שיצה צלצה דרסית. כאן ראשי חדל פעם, כאן פרו בוצלו גרבית מידד. თქვენ რა ძანეთ ძალიან ადვილი დასაშვებია ამ ხელისუფლებისგან, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება იმპულსებზე აკეთებს რეაქციას. იმპულსებზე აწყობილი და იმპულსური გადაწყვეტილებით, როგორც გასულ ელცინს ადარებენ სააკაშვილს ძალიან ხშირად ამ ბოლო ხანებში, ორივე ესეთი გაუწონასწორებელი პიროვნება, ის იყო მცხრალი, ეს არის მცხრალია, მაგრამ სხვა ფორმით. შეიძლება ალკოჰოლური საქმელიც არ არის, მცვალეა შიშველი ხელისუფლებისადმი და ნარცისიზმის ავადმყოფობით არის დამთვალი და ხდება ორივე სიტუაცია. აი ამას წინ ორი საათის წინ ესეთი შედარება მოხდა, რომ ელცინის მიერ კაბინეტის დათხოვას მოგვასწავლის, რომ ესეთი მაგალითი როდესაც 99 წელს ერთი ხელის მოსმით მთელი კაბინეტი და პრემიერ მინისტრიანაც გაუშვა დასაშვენებლად ელცინმა, იგივე ქმედებას ახორციელებს სააკაშვილი, მაგრამ ეს შესაკრებ გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება. არანაირი და დაინახეთ, აი რა რომ გადაწყვიტეთ ეს მაინც და მაინც, როცა მას არავინ არ ელოდა ელცინში საგარეო საქმეთა არ ჩამოსულ არასალეს. თან რა ლოგიკას ხედავთ აი ამ კონკრეტულ მაინც რა იმპულსი იყო კიდე? ნუ ძალიან მარტივია. რა იმპულსურად იღებდა გადაწყვეტა? რა იმპულსი იყო? თან ეს ამბავი ბარო მამაკაცო შეცადულა ალასანიას ამბავი ყოფილიყო? ნუ არ ძალიან ბევრი ადამიანი ხელისუფლებაში უკვე არის საშიშვება მიხეილ სააკაშვილის რეჟიმისათვის და როდესაც ადამიანები ზოგიერთები მისი პიროვნული მონობის გარდა ცდილობენ რაღაც თავიანთ კარიერაზე იფიქრონ, ის ადამიანები ყოველთვის მისთვის საშიშვლება იქნება. ახლა ეს მაგონებს იმას, როდესაც ადიდებულ ოკეანეში ეს გემი, სააკაშვილის სამთავრობო გემი ძალიან ბევრი ხვრელისგან შედგება და იწყებს ჩაძირვას, ძალიან ბევრი ადამიანი ამ გემზე ცდილობს რომ თავი გადაერჩინოს და ამასთან ახლოს მო პიროვნებები არ მინდა დაწვრილმანდე, აქ არის პრემიერ მინისტრი, ყოფილი პრემიერ მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე, ესეთი ცნობილი სადაცის მინისტრი, ესე იგი ცნობილი ეროსი კინტმარეშვილი, არ ვიცი რა თანამდებობა ჰქონდა, მაგრამ შიდა წრეში რომ ძალიან გავლენიანი იყო და განსაზღვრავდა, ერთ-ერთი განსაზღვრული იყო ამ ხელისუფლების პოლიტიკას, ყველამ კარგად ვიცით, ხო? თითქოს ხსნა მიდის ამ ხელისუფლების, არანაირი ახალი იდეა, არანაირი ახალი ენერგია, არანაირი ახალი მიმართულება აქედან აღარ უნდა აღარ მოველოდეთ ჩვენ. აი შევერნადის ბელოწლები თუ გახსოვთ, ქალბატონო ნინო, როდესაც უბრალოდ ეს ხელისუფლება იდო და არანაირი სიახლე აქედან არ მოდიოდა, არანაირი ინოვაცია, არანაირი პრიორიტეტების განსაზღვრა, არაფერი არ ხდებოდა ქვეყანაში. უბრალოდ ეს ხელისუფლება სკამზე იჯდა, წელებებოდა, როდის დაამთავრდა თავის არსებობას. შედარებით ენერგიულია შევარდნაძესთან შედარებით სააკაშვილი, მაგრამ მის ხელისუფლების ესეთი ძალიან თვალსაჩინო ხსნა დაიწყო უკვე და ეს გადაყენებაც, ეს კარუსელის და ალასანიას გადადგომაც ერთ-ერთი ძალიან ლოგიკური მაჩვენებელი ამ ყველაზე. მაგრამ ზედით თანისამბაზით მოუხსნიოს პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის გასაუბრებას სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებით, ისინი დღეს საღამოს შეხვდნენ მანაც. პრემიერ-მინისტრმა მოახსენა პრეზიდენტის საკადრო ცვლილებების შესახებ. მოდით ნახოთ ეს ჩანაწერი და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. არ ვიცი რა პრობლემა, მე იმედი მაქვს გაუშვებენ ხა პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის ჩანაწერს. ჩინ დაზერე გაცხადება გადაწყვეტის შესახებ. ჩაოხენე სახელმწიფოში საგარეო საქმეთა მინისტრი და გაუგზავნე საგარეო საქმეთა სამინისტრო. ეს მოხდა გუშინ ბატონაიროთან. დიახ, გუშინ. დღეს თანდღის განმავლობაში აცხადებდნენ ხელისუფლებაში, რომ თქვენ არ დაგიწერიათ ასეთი განცხადება, ანუ ადასტურებთ, რომ გუშინ უკვე მიაწოდეთ საგარეო საქმეთა სამინისტროს. კი, კი, რა თქმა უნდა, და სახელმწიფოში ჩაოხენე საგარეო საქმეთა მინისტრი ქალბატონი პატრაშევიჩი. და ბატონო ირაკლი, მიზეზად რა გაქვთ დაფიქსირებული განცხადებაში?
ჩემი გადაწყვეტილება, რომელიც მივიღე გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომელიც პრინციპში არ იყო დაუსმარტივი, ველოდებოდი სწორდროს, იმიტომ რომ აუცილებლობა წარმოადგენდა ჩემი მოღვაწეობა და ერშია პერიოდში, როცა მოსვა ქართული ინტერესები აქ. ამ ველოდებოდი ასევე ნატოს მინისტერიალს, მინისტრების შეხვედრას, რომ ამ ჩემ გადაწყვეტილებას ხელი არ შეეშალა, გარკვეულწილად, რაღაც პროცესისთვის. ამ შემდეგ უკვე გადაწყვეტილებას საბოლოოდ შეუთანხმდა საგარეო საქმეთა მინისტრს, ამის შესახებ საქმის კურსში იყო საქართველოს საგარეო საქმეთა პრეზიდენტიც. Да, აი, ეს იყო მთელი ეს ქრონოლოგია. ბატონერაკლი, თბილისში რა გზნდებით? თბილისში ჩამწვა ახლოს ბაბაროში, სადაც უფრო ფლად ვისაუბრებ, უნებრივია, ამ გადაწყვეტილების მოტივებზე, ზოგადად დავლავლო ეს პროცესს ფუტკრები. ჩვენ ახლა ვართ სოფიო პრიზისის და რუსული აგრესიის შედეგების ორხივით ნახის ქვეშ, ორმაგით ნახის ქვეშ და მართლაც საჭირო არის გაბედული და არაორდინალური ნაბიჯის გადადგა. კარგია რომ ბევრი იფიქრეთ, დავემოწმებით რომ მთავრობას თავის გადაწყვეტილებებში აქვს ავტონომია, მიუხედავად იმისა რომ პრეზიდენტი თაგებს ყველაფერს პასუხს, მაგრამ მნიშვნელოვანია ადამიანებს ჰქონდეს დამოუკიდებლობა და ავტონომია თავისი განკარგვის სფეროებში. სპარტაშორის სიეს მაყოფილებს დაურიშა იმასაც რომ ბოლო რამდენიმე კვირაში ჩვენ ყველანი ამ ცვლილებებს ვრჩელობთ. ყოველ სხვა ვარიანტებს ვამუშავებთ. ბოლო რამდენიმე დღე პირდაპირ გავატარე სხვადასხვა კანდიდატებთან კონსულტაციაში და პირველი შემთხვევაა რომ წინასწარ ეს ყველაფერი პრესაში არ არის დასული და დაჟონილი. ეს ნიშნავს რომ ერთხელ ჩვენ ყველანი ერთმანეთს ვეკითხებით, ყველანი ერთმანეთს ვითვალისწინებთ, მაგრამ მეორე მხრივ შეგვიძლია კოორდინირებულად მუშაობა, რათა გამოვიცხოთ ყოველგვარი სპეკულაცია და რაღაც სხვადასხვა თემის ინტრიგები. მაგრამ თავი კიდევ ერთხელ ჩვენ ის კი არა ჩვენას ვაკეთებთ. თავია ჩვენ 18-იანი პროგრამის შესრულება, თავია ხალხის დასაქმების დასაქმებულ რადაპირების მიწა, თავია გადავარჩინოთ არსებულ სამუშაო ადგილებს. თავია ის გაჭირობა, რომელიც არის ჩვენ ხალხში, ყველა მეტად აღმოფხვრა. ხალხში არის ჩვენ კიდევ ძალიან დიდი გაჭირობა. და რეალყოფს საერთოდ პოლიტიკას, საშინაო და საგარეო პოლიტიკას. ყველგან როგორი ეკოთოს ვიქნებით, იძლიერად უკეთესად ცხოვრობს ჩვენი ხალხი. ასე რომ გავიწერეთ დაკვირვება, ნახეთ ვინ როგორი მუშაობს და ხო ადამიანი განიზობა თავის შედეგებით. კარგად მუშაობს, და დავახალისოთ. ზუსტად მუშაობს, ვერავის ვერ შევინახავთ. მეორე მხრივ, ეს ხალხი ვინც თქვენ ახლა გაუშვით, რამდენად აქცეთი არ არის გადასაწყვეტი. ეს არის ძალიან დიდი დამსახურების კონე ადამიანები. და ჩვენ ისინი სხვადასხვა მაღალ თანამდებობაზე უნდა გამოვიყენოთ. შეიძლება ეს იყოს მინისტრება და შეიძლება იყოს სხვა თანამდებობაზე, მაგრამ ნამდვილად გამოსახელებელი მაღალი კვალიფიკაციის საქართველოს პატრიოტებთან მოხსნათ. მე იმედს ვიტყოდა, რომ ეს ადამიანები, რომლებმაც ძალიან რთული პერიოდი გამძლეს და გამძლეს საკმაოდ ღირსეულად გააგრძელებენ მუშაობა სხვადასხვა მიმართულებებით, ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული ამოცანები, ეს არის პირველ რიგში და ქვეყანა დაუბრუნდეს იმ მდგომარეობას, რომელშიც ის იმყოფებოდა რუსულ აგრესიამდე, ეს იქნება ახალი მთავრობის განახლებული შემადგენლობის მთავრობის მუშაობა, იქნება შედეგზე ორიენტირებული მუშაობა. მე დავავალე მინისტრების ახალ კანდიდატებსაც, რომ მაქსიმალურად განაახლონ და გადაახალისონ შემადგენლობა, თუმცა ამასთანავე მივეცი ძალიან კაცრი მითითება, რომ ჩვენ არ ვიყოს არცერთი დასაკარგი პროფესიონალი, ეხა არის დრო, როცა ამ კრიზისულ პერიოდში ყველა ადამიანის მუშაობა უნდა შეფასდეს შესაბამისად და მოხდეს ყველა ამ ადამიანის გადაფასება და ახლახლა ახალი პროფესიონალების მოზიდვა იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ ამ სრული გამოწვევების ერთეულად გადალახვა. ხო, მე მიაჩნია, რომ მთავრობამ ჩაბა ურთულესი გამოცდები. ყველაზე რთულ პერიოდში არ შეწყვეტია პენსიების და ხელფასების გაცემა. ქვეყანაში მუშაობდა ენერგეტიკა მწყობრად, მუშკდებოდა ინფრასტრუქტურული ფუნქციონირება და ძალიანად ქვეყნის როგორც ორგანიზმის ფუნქციონირება, შევინარჩუნეთ საზოგადოებრივი წესრიგი და შევინარჩუნეთ შეარაღებული ძალები, თუმცა მოწინააღმდეგეს ჰქონდათ ფუნქცია მათი ჩაშლა და განადგურება. ჩვენ ამ მთავრობამ მართლა საოცრად კარგად ჩააბარა გამოცდა. საჭირო ახალი სისხლი